მოდით ნახოთ რისგან შედგება ჩვენი სქემა. Გვაქვს ეგრეთ წოდებული ფოტოწინაღობა, ანუ ისეთი წინაღობა, რომელიც სინათლის ზემოქმედების შედეგად ითვლის იცვლის წინაღობას. Გვაქვს ერთი ჩვეულებრივი მილიამპერმეტრი და მეორეც ჩვეულებრივი მილიამპერმეტრი. პირველი ამ ადგანი ჩართული არის ჩვენი ფოტორეზისტორის წრეთში და გვიჩვენებს, რომ 6 ვოლტი კვების არსებობის შემთხვევაში მასში გადის დენი 5.36 მიასეტი მიკროამპერი. მეორე მიკროამპერმეტრი გვიჩვენებს, რომ ტრანზისტორის წრეთში აი ასე გადის 1.74 მილიამპერი, რაც არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ავანთოთ ეს ნათურა. ტრანზისტორი დაკეტილია, აი ეს 5.36 მიკროამპერი დენი არ არის საკმარისი, რომ ტრანზისტორი გავხსნათ. ვიცით, რომ იმისთვის, რომ ასეთი ტიპის ტრანზისტორი გაიხსნას, დენმა უნდა გაიაროს კვების წყარო და გაიაროს მის ბაზაში, გადავიდეს ემიტერში და დაუბრუნდეს ისევ კვების წყაროს, ანუ წრედი უნდა შეიღეს. ეს დენი არ არის საკმარისი ტრანზისტორის გასახსნელად. როგორ მოვიქცეთ იმისთვის, რომ შევძლოთ გავხსნათ ტრანზისტორი? შესაბამისად, აი ამ ფოტორეზისტორის წინაღობა უნდა შევამციროთ. როგორ შევამციროთ? მასზე სინათლის სხივის ზემოქმედებით. ამისათვის მარცხენა მხარეს სრულიად დამოუკიდებელი წრედი გვაქვს, რომელიც ასევე შედგება 6 ვოლტიანი კვების წყაროსგან, მუდმივი დენის კვების წყაროსგან, ჩამთვლელისგან და ნათურისგან. როგორც კი ჩვენ ჩავრთავთ ნათურას, ანუ დავაწვევით აი ამ ელაქს, სინათლე აინთება. აი ეს ნათურა, აი ეს პირველი ნათურა აინთება ჩვეულებრივად. აი ეს ნათურა აინთება. დავინახეთ კიდევაც, რომ აინთო. ანთებისთანავე სინათლის სხივი ნათურიდან მოხვდა ფოტორეზისტორს. ფოტორეზისტორის წინაღობა შემცირდა და დავაკვირდეთ აი აქ რა დენი გაივლის წრეთში, ანუ რა დენი მოხდება ბაზა ემიტერის გადასასვლელზე. იყო 5.36 მიკროამპერი, გახდა 3.68 მილიამპერი. ეს სრულიად საკმარისი აღმოჩნდა იმისთვის, რომ გაეხსნა ეს ჩვენი ტრანზისტორი. ტრანზისტორის გახსნა ნიშნავს, რომ აი ეს წერტილი შეუერთდა აი ამ წერტილს, აქ იყო 1.74 მიასეტი მილიამპერი, ხოლო გახსნის მომენტში დენი, აი აქ ნახოთ, დენი გაიზრდება და გახდება 59 მილიამპერი. ანუ აი ამ ნათურამ მოითხოვა კვების წყაროდან 56 მილიამპერი, რომელიც გახსნილი ტრანზისტორის გავლით დაუბრუნდება ისევ კვების წყაროს, შეიკრება წრედი და ნათურა აინთება.